ახრა აღიარდა ორი დახურული კორტი ისანში ახალი ჩოგბურთის კორტები საკონტროლო ფართობზე მოეწყო. აშენდა ადმინისტრაციული შენობა, კორტებზე დამონტაჟდა ტრიბუნები, გათბობისა და ვენტილაციის სისტემა. 2015 წელს კი კომპლექსი ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს უმასპინძლებს. ჩოგანი რაფაელ ნადალის ხელმოწერით კორტებზე მისულმა საქართველოს პრეზიდენტმა საჩუქრად პატარა სპორტსმენებისგან მიიღო. ახალ მისამართზე და განსხვავებული მასშტაბები. თბილისის ცენტრალური კორტები ამიერიდან დინამოს კორტების ნაცვლად ისანში, სპორტულ კომპლექს ოლიმპიკის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსდება. 11, მათ შორის 9 ღია და 2 დახურული საჩოგბურთო მოედანი დაახლოებით 2 ჰექტარ ტერიტორიაზე მოეწყო. მიწისა და ხელოვნურ საფარიანი საჩოგბურთო მოედნები იტალიური მასალებით სლოვენიელმა სპეციალისტებმა ააშენეს. თანამედროვე სტანდარტების ტრიბუნები და საჩოგბურთო ტურნირების თვალისდევნება ასობით ადამიანს შეეძლება. მოხარული ვარ, რომ გაიხსნეს კორტები, ძალიან ლამაზია, ძალიან კომფორტულია და მე ვფიქრობ, რაც უფრო მეტი ესეთი კორტი გაიხსნება, ჩვენთვის მის უფრო კაი იქნება. ძალიან კარგი კორტებია ეს, ბევრი თვითონ გრუნტიც არის, თიხის საფარიც არის, ხარდიც არის. ძალიან ბევრი კორტებია, თავარია ხარისხია ძალიან კარგი. კორტების ტერიტორიაზე ადმინისტრაციული შენობაც აშენდა, რომლის პირველ სართულზე პერსონალისთვის ოთახები, ასევე საშხაპეები და გასახდელები განთავსდა. შენობის მეორე სართული კი სატრენაჟერო დარბაზებს დაეთმო. ახალი კორტების ინფრასტრუქტურა საერთაშორისო სტანდარტებს სრულად აღმოყოფილებს და აქ მაღალი დონის ტურნირების ჩატარებაც იქნება შესაძლებელი. მათ შორის იქნება 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიადაც. კორტები იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ყველაზე რბილად ხდება და ასე გამოუცადებელ მდგომარეობაში. და იმის გამო რომ ბავშვები არ დაჩაგრულდნენ, ქალაქის ხელმძღვანელობამ სპორტის სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ აეშენებინათ ახალი კორტები. ჩვენ გადავწყვიტეთ გაგვეკეთებინა ისეთი გეგმა, რომ თბილისის ყველა უბანში ძირითად სპორტული სახეობების ხელმისაწვდომობა ყოფილიყო. ამის მიხედვით გაკეთდა გდანში ოლიმპიური რეზერვების ცენტრი, გაკეთდა ვარკეთილში ახალი საცურაო აუზი კეთდება, რამდენიმე დღის წინ გაიხსნა ის წანიში ახალი კორტები და საცურაო აუზი. ახალ კორტებზე მეცადინეობისა და სპორტული ინვენტარის სარგებლობის საშუალება სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილებს უფასოდ მიეცემათ. მათი სწავლის საფასურს კი თბილისის მერია ანაზღაურებს. ახლა დაშენებული სპორტული კომპლექსი დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტთან და თბილისის მერთან ერთად დაათვალიერა. მოგწოთ კორტები? კი, ძალიან კარგია. მოგწოთ? კი, ასე. ათეს ადვილად შე. ოჩა ჩალს და და. ჰა. ორსეთავაში ორი დღის წინ კიდე ბასეინი და აუზია და ასევე კორტებიც არის დახურული და ღია. აუზიც არის. ორსეთავაში ბურგასის ციხე, აი ციხეების უკან. აი ქრა აუზია. იქ იყო ამორჩიზებული ძველი აუზია. და ამ სპორტულების ჩანაცვლის პროგრამით ეს დამთავრდა გარკვეთ და ღია აუზია, ხალხის სტანდარტი და დახურული ბავშვებისთვის და დიდებს. და კორტებია ღიაც და დახურული. კარგი, მე მინდა ველას მადლობა უთხრა და მოულოცოთ, იმიტომ რომ რამდენი ამბავი იყო ატეხილი დინამოს კორტების დაგრევაზე, მიტიგებს აწყობდნენ და სხვა ჩვენს მე ამ ხალხს არც მომკულებ ხა, ესო ყოფილიყო წინამთავრობის დროს, მართლა დაანგრებდნენ და არაფერს ახალს არ გააკეთებთ, მაგრამ ეს ხვამთავრობა სხვა დროა და დაგვიმოწება ყველა, რომ გააკეთეს, გავაკეთეს ბევრად უფრო მაგარი ადგილი რაღაცა იქ, სადაც ხალხი ბევრად მეტი ცხოვრობს, მათ შორის სოციალურად დაუცველი ხალხი. ამიტომ ჩვენ მე მინდა რომ გავაკეთოთ ეს პროგრამა, ლადო თქვენთან ერთად, რომ სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან რამდენიმე ასეულ ბავშვს მიიცეთ საშუალება, დამატებით რაც გვაქვს ოლიმპიკზე, გავაკეთოთ აქაც. მიიცეთ საშუალება, რომ მაინც ტენის ჩოგნები, ჩოგბურთის ჩოგნები, ბურთები, ეს არის ცოტათი ფუფუნებისაგან თუ ოჯახს ძალიან უჭირს. დავეხმაროთ ამ ბავშვებს. გავაკეთოთ პროგრამები პირველ რიგში, იმიტომ რომ ისინი შეიძლება ბევრად მეტს მიახდევენ შრომით, ბევრად მეტს მიახდევენ თავისი მონდომებით. და იქ სადაც იყო წინა კორტები, თქვენ ნახეთ, რომ შენდება ძალიან დიდი იუსტიციის სახლი და ის ადგილიც დგება ხალხის სამსახურში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა ის კი არა შენდება, რაღაც მრავალსართულიანი მახინჯის სახლი, როგორც არის თაბუკაშვილიდან სადაც შენდებოდა, სადაც უბრალოდ 20 რეგიონი თქვა 30 ოჯახი ცხოვრობს, არამედ ადგილი, სადაც ასობით ათასი ჩვენი მოქალაქე ყოველწელიწად მივა და შექმნის უბრალოდ და გადაწყვეტს ყველა თავის პრობლემას, რომელიც ადრე ბევრად უფრო რთულად იყო გადასაწყვეტი. აი ესე, ამიტომ მართლა თბილისი ხდება ძალიან კომფორტული ქალაქი საცხოვრებლად, სულ უფრო მეტად, ძალიან ძიმე მემკვიდრეო მიიღო მერმა, მაგრამ
ცდილობთ ამ მემკვიდრეობის სწრაფი თემით გადაახვას. დინამოს ბაზა თქვენ იცით იყოს კერძო, უკვე გაყიდული იყო და ჩვენ ფაქტიურად გაგვიმართა რომ სახელმწიფო მაიყო ესე თქვა შეფობა და ესეთი სანაცვლოდ ესეთი ბაზა აგვიშენა, ამიტომ რომ ესეთი თანამედროვე ბაზა ფაქტიურად მე შემიძლია ვთქვა რომ პირველია ჩვენ ქვეყანაში, მე მინდა მიულოცა ყველა ჩოგბურთის მოყვარულს, ჩოგბურთელებს ესეთი შესანიშნავი ბაზა. პრეზიდენტმა ახალი საჩოგბურთო მოედანი ტიტულოვან ჩოგბურთელთან ერთად გამოსცადა. მიხეილ სააკაშვილი ლეილა მესს რაფაელ ნადალის კუთვნილი ჩოგანით ეთამაშა, რომელიც პრეზიდენტ საჩუქრად პატარა ჩოგბურთელებმა გადასცეს. თბილისის ძველი დინამოს კორტების დემონტაჟი უკვე განხორციელდა, მის ადგილას კი თბილისის იუსტიციის სახლი აშენდება.